финансът сте лепши. Маграм родеса цихила уплес диде бас. И се рогурц дзегли и се дайд гаме башен с хоре баши. Слеби гауа. Маграм шен киде лагау себс, да киде гагау себс. И срасат супали гаак етеп шен с хоре баши. Рамденджер даугли луар гансат стелши. Рамденджер даугли луар чем рцмен из гамоцу эвисас. Рамденджер миткомс нет ар опили хо из гансат стели чем с хоре баши. Маграм Одесац минахав суплис дидеба, мере миткам супало кидеу карги гамматариам гансацтелши. Цнелия. Маграм одесац ихила уплис дидебас. Ყველაფერი გავიწყდება. Ხვდები რომ ამ განსაცდელის გარეშე წარმოუდგენელი იყო ღმერთი ასეთი კუთხით გაგეცნო. Ამიტომ ნუ შეგეშინდება ტკივილის, ნუ შეგეშინდება მარტო დარჩენის, ნუ შეგეშინდება იმის, რომ ვიღაცა ვერ გაგიგებს, ანუ გულებელ ყოფს, ანუ ვიღაცის თვალში დამცირებული ხარ. Ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რას ფიქრობენ ადამიანები შენზე. Მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ყველაზე ძლიერი პიროვნება, ვინც კი არის ამ სამყაროში და საერთოდ ცის ქვემოთ თუ ცის ზემოთ, არ ვიცი, როგორ იზომება საერთოდ ეს სამყარო უკიდეგანო. Მაგრამ ვიცი რომ ის არის მეფეთ მეფე უფალთუფალი, ის არის ანარეკლი, ცოცხალი ხატება ჩვენი ზეციერი მამისა. ის არის ვისაც აწერია უფლის სიტყვა, რომელზე წერია რომ ის სიტყვა არ განსხვავდება ღმერთისაგან. ის არის რომელზე წერია რომ ის არის უფალთუფალი, მეფეთ მეფე და რომ ყოველი მუხლი მოიდრიკება მის წინაშე და ყოველი ენა აღიარებს და აი ეს პიროვნება არის შენსკენ. მას ისე უყვარ ხარ, რომ შენი გულისთვის დატოვა ზეცა და მოვიდა ამ ქვეყნად. მას ისე უყვარ ხარ, რომ შენი გულისთვის დაითმინა დამცირება. რა მნიშვნელობა აქვს ადამიანები რას ფიქრობენ? ან რა მნიშვნელობა აქვს, რას გრძნობა ხლა შენ? თავარია რა იცი? იმიტომ რომ გრძნობები მაცტურია, მეგობრებო. გრძნობები მატყუ არაა. შეიძლება დაინახო ადამიანი და გეგონოს რომ უიმისო სიცოცხლე არ შეგიძლია, დღე და ღამე მასზე ფიქრობდე, ვენებს იხსნიდე, მაგრამ როგორც კი მოგეცემა საშუალება რომ ამ ადამიანთან ურთიერთობა იქონიო, იმაზე მეტად აღარავინ გეზიზღებოდეს ამ დედამიწაზე. იმიტომ რომ ემოციები არაფერზე არაგებს პასუხს. ემოციები უბრალოდ ალამაზებს, ამძაფრებს სიტუაციებს, მაგრამ რეალურად პასუხის მგებელი არაფერზე არ არის ადამიანური ემოცია. პასუხის მგებელი ყველაფერზე არის ღმერთის სიტყვა. იმიტომ რომ ღმერთის სიტყვაზე წერია, ამ სიტყვით დგანანო საუკუნენი. დროზეა აქ ლაპარაკი. წარსული, აწმყო, მომავალი განისაზღვრება მხოლოდ ღმერთის სიტყვით. ამ სიტყვით დგას ცადა მიწა. რა მნიშვნელობა აქვს, რას გრძნობ თუ გაქვს ღმერთის სიტყვა? Რა კარგია, როდესაც კითხულობ ღმერთის სიტყვას და ის შენთვის უბრალოდ რაღაცა ისტორიული მონაკვეთი კი არ არის, ის არის შენი გზამკვლევი ცხოვრებაში. Რა კარგია, როცა კითხულობ და ხედავ, რომ იქ ვიღაცას თვალები აეხილა და ეს უბრალოდ ფაქტი კი არ არის შენთვის, რომელიც წარსულში მოხდა. ეს იმას ნიშნავს შენთვის, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა და მისთვის არაფერია შეუძლებელი. ეს შენთვის გამოწვევაა. მე რა რომ სადღაც ეჭვი გეპარება, მე რა რომ სადღაც იმ სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებ, შენ რომ გინდა ისეთი მორწმუნე ვერ ხარ, შენ რომ გინდა ისეთი მტკიცე ვერ ხარ, ამას რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ ყველანი მზარდი ქმნილებები ვართ. ოდესღაც დავიბადეთ, ჯერ ფიზიკურად, მერე სულიერად, მერე ვირწმუნეთ იესო ქრისტე, მივიღეთ ვიზრდები და ნელა-ნელა ყოველ დღე ემატება და ემატება ჩვენს გამოცხადებებს, ქრისტეს გამოცხადება. სულ უფრო მეტად ვიცნობთ ღმერთს. ზოგი უკვე 100 მეტრით არის წინ წასული, ზოგი 10 წლით, ზოგი 20 წლით, მაგრამ ყველანი ამ გზაზე ვდგავართ. რა მნიშვნელობა აქვს, ჯერ ამ ხელაზე გაიზარდე? თავარი ის არის, რომ ზრდა არ შეწყვიტო. რა მნიშვნელობა აქვს,
რაში გადიხარ, მთავარი ის არის, რომ სამყარო შემოქმედი შენთან ერთად არის. ამას დანახვა უნდა. ამას გამოცხადებით მიღება უნდა. აブラჰამმა იცოდა, რომ ღმერთს არაფერი ეშლებოდა. აブラჰამმა იცოდა, რომ ღმერთმა აღუთქვა მას მემკვიდრე ძე, რომელშიც უნდა ყოფილიყო კურთხეული დედამიწის ყველა ტომი, მათ შორის შენ და მე. მაგრამ ერთ საღამოს ეჭვი შეეპარა და ფარხმალი კი არ დაყარა, უთხრა: ღმერთო, ვიცი, მაგრამ ვერ ხვდები. როგორ მივხვდე, რომ შენ ამას გააკეთებ? იცი, ცოდნასა და მიხვედრას შორის განსხვავებაა. ცოდნით შეიძლება ბევრი რამ იცოდე, მაგრამ ვერ ხვდებოდე. იცი, მაგალითად, ანალგინს რო დალევ, თუ რა ქვია იმას, შეიძლება თავის ტკივილი გაგიყუჩოს, მაგრამ როგორ აკეთებ ამას, ვერ როგორ აკეთებს ამას, ვერ ხვდები. ცოდნა საკმარისი არ არის, მეგობრებო. ხანდახან იცი, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა, ღმერთი მკურნალია, ღმერთს ყველაფერზე პასუხი აქვს, მაგრამ ვერ ხვდები შენს ცხოვრებაში ამას, როგორი გამოყენება უნდა ქონდეს. მოდით მაგალითი ავიღოთ ჩვენი მამიკოსგან, აブラჰამისგან. ეს არის ლოცვა, მეგობრებო. შეხედე შენს ღმერთს და უთხარი: მამა, კი ვიცი, რომ ყველაფერი გათვლილი გაქვს საათივით. ვიცი, რომ თავის დროზე იქნება სწავლა, განათლება, ბანაკის ფული, სახლი, ოჯახი, მსახურება, ყველაფერი იქნება თავის დროზე, მაგრამ ახლა ამას ვერ ვგრძნობ. ცოდნით ვიცი, მაგრამ აი აქ მიხვედრა მჭირდება. როგორ მიუხვდე, მამა? იცით, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გიჭირს. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ირწმენა ილევა და ერთადერთი, ვისაც შეუძლია შენ ირწმენის მომატება, ვისაც შეუძლია შენ ირწმენის გამტკიცება, მასთან მიდიხარ და მას ელაპარაკებ. დაქალებს კი არ ეწუწუნები, ან ძმაკაცებს, ან თუნდაც მსახურებს მიდიხარ რწმენის და სიცოცხლის დაუშრეტელ წყაროსთან. ამიტომ მოვდივართ ჩვენ აქ. ჩვენი აქ ერთი მოსვლა შეიძლება ვერაფერს ვერ წყვეტდეს, თუმცა შეიძლება აქ მოხვიდე და შემოხვდეს უფალი და ამ შეხვედრამ სამუდამოდ შეცვალოს შენი მარადიული ცხოვრება. მაგრამ შეიძლება ვერც ვერაფერს მიხვდე, თუმცა ეს არ არის უბრალოდ აქ მოსვლა. აქ მოსვლა ნიშნავს, რომ შენ ზეცის, ანგელოზების, ადამიანების, ღმერთის წინაშე აფიქსირებ, რომ შენ აგრძელებ დგომას, რომ შენ იმედი არ დაგიკარგავს, რომ ჯერ კიდევ გჯერა ღმერთთან შეხვედრის, რომ ჯერ კიდევ გწამს მისი ყოვლის შემძლეობის. ყველაფერი არიცი, ბევრ ამაში დაბნეული ხარ, მაგრამ აქ მოდიხარ, იმიტომ რომ მოლოდინი გაქვს. იცი, ის კაცი ტაძრის მშვენიერ კართან რომ მიჯდა, ალბათ იმ დილასაც ვიღაცა მიიყვანა ან მიბობღდა, ალბათ იმედი ქონდა, რომ ტაძრის კართან ერთი ორ ვერცხლის ფულს მიიღებდა როგორც ყოველთვის. ალბათ ფიქრობდა, რომ საღამოს ვისთვის უნდა ეთხოვა, რომ თავის თავშესაფარში წაეყვანა. მაგრამ იმ დღეს პეტრე და იოანე მიდიოდნენ იმ გზაზე და როცა შეხედეს, დაინახეს ამ კაცში რაღაცის მოლოდინი, მზადყოფნა იმისთვის, რომ მეტი მიეღო ვიდრე ვერცხლი, თუმცა ვერცხლი არც კი ქონდათ მოციქულებს და უთხრეს: ოქრო და ვერცხლი არ გვაქვს, მაგრამ სხვა რამ გვაქვს. და დააკვირდნენ მას და ისიც მიშტერებული უყურებდა და ელოდებოდა რაიმე იქნებ მიიღო. და იმ დღეს ისეთი რამ მიიღო, რასაც არ ელოდა. ის განიკურნა და სახლში საკუთარი ფეხით წავიდა. რამდენჯერ მოშივდებოდა იმის მერე ღმერთმა უწყის, მაგრამ ალბათ არასოდეს არ იწუწუნებდა იმის გამო, რომ პურის ფული არ აქვს. თქოდა: რა არის ღმერთო პურის ფული? ჩემი ფეხით დავდივარ. დიდება შენ. რა კარგია, როდესაც ადამიანს შეუძლია ტკივილების, გარემოებების მიღმა დაინახოს ღმერთის დიდებულება და ადიდოს ღმერთი იმისთვის, რაც აქვს და არა იმისთვის, რაც არ აქვს. რა კარგია, როდესაც აქ მოდიხარ არა იმ დღეს რაიმე კონკრეტული შენაძენის გამო, არამედ
შენი გული ელტვის მარადიულ ღმერთთან შეხვედრას, ის საოცარია. და კარგია, როდესაც შეგიძლია შენი ხელები აღაპყრო და განადიდო ღმერთი, იმიტომ რომ წმინდა წერილში წერია, ღმერთის ნება არის, რომ ყველა ადგილზე მისი წმინდანები ხელებს აღაპყრობდნენ და ადიდებდნენ უფალს. რა მაგარია. ერთხელ ეს წავიკითხე და ვთქვი, ხელები უნდა აღვაპყრო თქო ქებადიდების დროს. რამოდენიმე თვის მორწმუნე ვიყავ. სხვა ადგილზე ვიკრიბებოდით. ისედაც ხო თითქმის ყველაზე მაღალი ვარ და ვჩანდი. და ზუსტად ვიცოდი, რომ ხელებს რო აუწევდი, 600 კაცი დამიწყებდა მეყურებას. დავხუჭე თვალები, რომ მივედი მსახურებაზე და ხელები აუწიე, რატომ იცით? არ მინდოდა რომ დამეკლო ღმერთის დიდებისთვის რაღაც. მინდოდა რომ მისი სიტყვა ყოფილიყო ნაყოფიერი ჩემს ცხოვრებაში. აუწიე ხელები, თვალები დახუჭული მაქვს და სახეზე ალმური მიკიდია. ასე მგონია რომ ყველა მე მიყურებს. ღმერთის დიდებას ვინ ჩივის? ერთი აზრი მიტრიალებს თავში, ყველა შენ გიყურებს, ყველა შენ გიყურებს. რა მოხდა მე? ახეთ რა ლამაზი ვარ. ზოგიერთები ჩემზე ლამაზები ხართ, მაგრამ მნიშვნელობა მაგას არ აქვს. დაჩნე თავს როგორ გრძნობ. იცით? რამოდენიმე ხანი ვაიძულებდი ჩემ თავს, რომ ხელებს აპყრობილს თაყვანი მეცა ღმერთისთვის. მაგრამ ცოტა ხანში ყველაფერი შეიცვალა. ხაცები მოდიოდნენ ჩემთან, ნუ ღმერთმა გაკურთხოს ძმაო მეტყვი. შენ რო ხელებს აწევდა ადიდებ ღმერთს, როგორ ხმნევდებით, როგორ ვივსებით, 1 2 3 და უკვე სირცხვილის ნაცვლად. სხვა გრძნობა შემომეპარა. აბა თუ მიხვდებით რა გრძნობა შეიძლება. რაღაც მაგდაგვარი რა. თვითკმაყოფილების გრძნობა. გადავავლებდი თვალს, როგორც დღეს გადავავლე ხა თვალი და რამდენი აპყრობილი ხელი დავინახე. ტერს. ისე გვეხათრება ერთმანეთის. აი ა, ყველანი მორწმუნეები ვარ და ისე გვეხათრება ერთმანეთის. ღმერთო შენი გულისთვის ქვას გაუხეთქავ. გამაგზავნე ოღონდ დედამიწის კიდეებამდე წავა ოღონდ. ჩემი დის და ძმის გვერდზე ხელებს ნუ ამაწევინე. რა სიტყვის. რაგაცებს. ეცეთ, შემდეგ სხვა ფიქრები მომდიოდა, როდესაც წევდი ხელებს. და კარგა ხნის განმავლობაში მიწევდა ფიქრებთან ჭიდილი. მე შემთხვევით არ ვლაპარაკობ ამაზე. ხელებს ორივე შემთხვევაში წევდი და დღემდე წევ, როდესაც ვგრძნობ რომ ამის გაკეთება მინდა. მაგრამ პირველ შემთხვევაში იყო ხათრი, რაღაცა უხერხულობის შეგრძნება, მეორე შემთხვევაში იყო არასწორი მოტივები და ფიქრებში მიწევდა ჭიდილი. ვიღაც ჩემი ძველი ბუნების გამოყენებით ცდილობდა რომ ჩემი ფიქრების მეშვეობით შემოეღწია ჩემში, რომ ჩემი ხელების აწევას ფასი არ ქონოდა ღმერთის წინაშე. ისიც ჩვენ ხშირ შემთხვევაში რაღაცას ვაკეთებთ და შედეგი არ მოყვება მას, იმიტომ რომ ის, რასაც ვაკეთებთ, გამოწვეულია არასწორი ფიქრების გამო. შედეგია. ამიტომ წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ჩვენ ზეციურზე უნდა ვიფიქროთ და არა მიციურზე. გადავამოწმე რამოდენიმე თარგმანში და იქ უფრო იგულისხმება ზეციური ვიდრე ზეციერი. ზეციურში იგულისხმება ყველაფერი რაც ზეცაშია. სიყვარული, სიცოცხლე. მიციურში იგულისხმება ყველაფერი რაც მიციურია. ჩვენ ვიცით რომ მიციური ყველაფერი გადაივლის და სამუდამოდ ხილული გახდება უხილავი. და წმინდა წერილი გვეუბნება ჩვენ რომ უნდა ვიფიქროთ ზეციურზე და არა
მიციურზე. აი ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. რატომ უნდა ვიფიქროთ? რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ფიქრი, რომელიც უხილავია? რამდენი ადამიანი ზის აქ და ყველას თავისი ფიქრები აქვს. ვინ რისთვის მოვიდა? ვინ ვისთვის მოვიდა? არადა ჩვენი გულები დაშიშვლებულია ღმერთის წინაშე. და ის გვეუბნება, რომ ჩვენ ზეციურზე უნდა ვიფიქროთ და არა მიციურზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ფიქრები არის გასაღები შენ ცხოვრებაში. ფიქრები არის ის კარი, რომლის მეშვეობითაც ან მტერი შემოვა შენ ცხოვრებაში, ან უფალი შემოვა შენ ცხოვრებაში. ფიქრი არის ის ადგილი, რომელიც ძნელად გასაკონტროლებელია, იმიტომ რომ გარედან არ ჩანს და სხვა ადამიანი ვერ მოვა და ვერ გეტყვის. შენ ამაზე ფიქრობ. თუმცა ასეთი ჭკვიანებიც არსებობენ. ამიტომ ადამიანი ხშირ შემთხვევაში ცდილობს გააკონტროლოს თავისი ქმედებები, მაგრამ ნაკლებ ყურადღებიანია თავის ფიქრებში. თუმცა ფიქრები შეიძლება იყოს ტკივილის მომნიჭებელი. ფიქრები შეიძლება იყოს ყველა უბედურების წყარო შენ ცხოვრებაში. შეიძლება ადამიანს ყველაფერი კონდეს გარეთ ფიზიკურად, მატერიალურად უზრუნველყოფილი, მაგრამ იმდენად მტკივნეული იყოს თავის ფიქრებში, განცდები, რომ სიცოცხლე მოუსწრაფოს საკუთარ თავს. ფიქრებზე თითქმის ყველაფერია დამოკიდებული. წმინდა წერილში ისიც წერია, რომ ნახეთ იაკობის პირველის 15-ში. როცა ჩაისახებაო გულის თქმა რა არის ვინიცით? აბა, ქართული ვინიცის კარგად. რაო? როგორ? შეიძლება ითქვას ასე. როგორ? გულის სურვილი, რომელიც შეიძლება ცოდვის წინაპირობაც იყოს, მაგრამ შეიძლება კეთილი საქმეების წინაპირობაც იყოს. გულის სურვილი რატომ არის, იცით? მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გულშია ეს სურვილი. აი გარედან არაფერს არ ვიმჩნევ, მაგრამ გულში მაქვს ეს სურვილი. და წმინდა წერილში წერია, რომ ჩვენ აი ამ გულს უნდა გაუფრთხილდეთ ყველაზე მეტად. თუ კი რაიმე გასაფრთხილებელი გვაქვს, ყველაზე მეტად უნდა გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ მასში ყოფილა სიცოცხლის წყაროები, იგავების 4:23. ამ გულს უნდა გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ამ გულზე მოდის თავდასხმა, იმიტომ რომ გული აცოცხლებს ადამიანს. გული, ანუ კაცის შინაგანი. დიახ. იაკობის 1:15 წერია, როცა ჩაისახება გულის თქმა, ეს გულის თქმა ჩასახული შობს სოდვას, ჩადენილი სოდვა კი შობს სიკვდილს, ასე რომ მირიანი მართალია. მაგრამ რა მინდა ვთქვა? აი ეს გულის თქმა როგორ ისახება? ვის შეგიძლიათ მითხრათ თქვენი სიტყვებით? ფიქრებიდან დაწყებული. სხვა რაიმე ალტერნატივა არის? როგორ? მადლობა. ყველაფერი მაინც მიდის ფიქრებთან. დაინახე რაღაც. ერთხელ ნაძალადევის მეტროდან ამოვდით მე და ერთი ჩვენი ძმა. იქ მანქანით გავდივარ ხოლმე. ფეხით რო გამოვდით, აღმოვაჩინე რაღაცა პატარა სკოლა იყო იქ. თუ უყურებ, მთელი ცხოვრება ამ გზაზე დავდივარ და ეს შენობა არასოდეს არ დამინახავს. არადა შეუძლებელი არ დაინახო, რატომ იცით? გზაზე რომ მიდიხარ, ზეთ გზაზეა. მაგრამ თვალმა რო დაინახა, ტვინმა ინფორმაცია ვერ აღიქვა. ფიქრებში ადგილი ვერ იპოვნა.
შეიძლება ძალიან ბევრ რამეს მოკრა თვალი, მაგრამ აი აქ თუ არ დაფიქსირდა, ფიქრებში ადგილი თუ ვერ იპოვნა. დაახლოებით ისე თქვენ რო ბიბლიას კითხულობთ ხოლმე რა. ჩავა ციკციკე უცებ ხუთი თავი და არაფერი არ მახსოვს რა წავიკითხე. რამდენჯერ წამიკითხავს მეორედ ისე. ترى მიუხვდი რომ წავიკითხე, მაგრამ აქ ვერაფერი ვერ მივიღე. იცით როგორი მნიშვნელობა აქვს იმას, რაზე ფიქრობ? ზოგიერთი ადამიანი მოდის ხოლმე და მეუბნება, ძალიან მიჭირს ფიქრების გაკონტროლება. მქონია ვინმე ასეთი შემთხვევა? მეც მქონია. ნუ გეშინიათ, ვისაც ჯერ არ გაგივლიათ ეს ეტაპი. ეს გასავლელი ეტაპია. როგორც ბავში რომ დაიბადება, ჯერ პამპერსის გარეშე ცხოვრება არ შეუძლია, მერე ქოთნის გარეშე და მერე უკვე თავისუფალი ხდება, ისეა სულიერი ადამიანი, მაღლიდან შობილი ადამიანიც. როგორც კი მასში ახალი პიროვნება იბადება, იმ წუთას შინაგანში იწყება ბრძოლა. მაგრამ დგება პერიოდი, როდესაც ადამიანი აღერხებს არა მხოლოდ თავისი საქციელის გაკონტროლებას, არამედ საკუთარი ფიქრების გაკონტროლებასაც. და მაშინ ცხოვრება ხდება საამური. იმიტომ რომ რეალურად თავისუფალი გავხდი მაშინ, როდესაც თავისუფლება მოვიპოვე ფიქრებში. რეალურად მცნების დაცვა ჩემთვის მტკივნეული აღარ იყო იმ დღიდან, რა დღიდანაც ვისწავლე ჩემს ფიქრებში მცნებების დაცვა. რა დღიდანაც ვისწავლე ჩემს ფიქრებში უფლის თაყვანისცემა, ჩემს ფიქრებში უფლის ერთგულება, იმ დღიდან ყოველგვარი ტკივილი გაქრა ჩემს ფიზიკურ ცხოვრებაში ღმერთის მცნებების დაცვის პროცესში. ამენ. ამიტომ ტერი რას აკეთებს? ტერი ჯერ ფიქრებში გიტევს. მაგალითები მოვიყვანოთ. მეფე დავითი. წერია მეფე დავითზე, რომ იმ დროს, როდესაც მეფეები საბრძოლველად გამოდიოდნენ, იმ დროს მეფე დავითს სახში წოლა მოუნდა. და ასე წერია, საღამო ჟამს წამოდგა ლოგინიდან მეფე დავითი. საღამოს ადგა. და რომ გამოვიდა, დაინახა ვიღაც მეზობელ ბანზე ბანაობდა. და როდესაც დაინახა, ფიქრები აღეძრა. ამ ფიქრებში, როდესაც ის დათანხმდა რაღაც კომპრომისზე წასვლას, ამ ფიქრებმა გამოიწვია ის, რომ ის გადავიდა კონკრეტულ ქმედებებზე. ვის გაქვთ ეს ისტორია წაკითხული? ყველას არ აქვს, ხო, როგორ ჩანს? დაიკითხეთ, იმიტომ რომ არ ვაპირებ ბოლომდე ამ ისტორიის მოყოლას. ერთი სიტყვი დავითმა შეცოდა. და ამ შეცოდების გამო ძალიან დიდი ტკივილის გადატანა მოუწია დავითს. საკუთარ ოჯახში, შვილებში, ქვეყანაში და ასე შემდეგ. ისე რომ ათასობით ადამიანი განადგურდა, ისე რომ ქვეყანა შემდეგ გაიგლიჯა შუაზე, ისე რომ დავითს მოუწია ლტოლვილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ მან ვერ იფხიზლა საკუთარ თავზე. ვერ გააკონტროლა თავისი ფიქრები. ამიტომ მოდით ფიქრებს ნუ შევეთამაშებით. მაგრამ ნახეთ რა წერია. მაშინ როდესაც მეფეები საბრძოლველად გამოდიოდნენ, დავითი სახში ისვენებდა. ის გადაერთო მიწიურზე ფიქრში. მან გადაწყვიტა, რომ დამტკბარიყო იმით, რასაც უკვე მიაღწია. მისი ყურადღება იმ ბრძოლებიდან, რომელიც უფლისთვის უნდა ეწარმოებინა, გადავიდა იმ ინტერესებზე, რომელიც ამ ქვეყანაზე შეიძლება ქონდეს მეფეებს. და იცით რა მოხდა? მან საკუთარი ფიქრები ვეღარ გააკონტროლა. როდესაც ადამიანები აკეთებენ არა იმას, რისკენაც მოუწოდა ღმერთმა, მათ ძალა ერთმევათ, რომ გააკონტროლონ საკუთარი ფიქრები და აზრები.
ამიტომაც ხშირი შემთხვევაში ჩვენ ცხოვრებაში ერთი და იგივე შეცდომა, ერთი და იგივე განსაცდელი მეორდება და მეორდება ხოლმე. იმიტომ რომ ვერაფრის დიდებით ვერ ვღებულობთ გადაწყვეტილებას, გავაკეთოთ ის, რისთვისაც მოგვიწოდა უფალმა ჩვენი ცხოვრების აი ამ მოცემული მონაკვეთისთვის. ხვდებით რაზე ვლაპარაკობ? ნაცვლად იმისა, რომ მარადიულ მიზანს ვემსახურებოდეთ, რაც უფალმა გაგვიმზადა, ვემსახურებით ამაოებას. რა შეიძლება იყოს ამაოება? შეგიძლიათ ერთი მაგალითი მითხრათ ამაოების? როგორ? აი, ერთი კაცისთვის კომპიუტერული თამაშები ამაოება. კიდევ? სერიალები. კიდევ? ა? ეს ხოვრება? ეს პასუხი უფრო მომეწონა. იცი რა? კომპიუტერული თამაშები ცოდვა არ არის. ისევე როგორც ფეხბურთის თამაში არ არის ცოდვა. მაგრამ თუ შენი ცხოვრების ერთადერთი მიზანი კომპიუტერული თამაშებია, ფეხბურთია ან სხვა რაიმე, მაშინ ეს უკვე ამაოება. შეგიძლია განტვირთვისთვის, ჯანმრთელობისთვის, მეგობრებთან ურთიერთობისთვის ერთიც გააკეთო და მეორეც, მაგრამ თუ აკვირდები რომ შენი გული ნებისმიერ ამ თამაშს, ნებისმიერ ამ საქმეს უფრო მეტად აქვს დაკავებული, ვიდრე ღმერთის მიზანს და ხელს გიშლის, მაშინ ეს უკვე ამაოება. ხვდებით? რა თქმა უნდა, ყველა კომპიუტერული თამაში ერთნაირი ვერ იქნება. ყველა მეგობარი ერთნაირი ვერ იქნება. არის კომპიუტერული თამაშები, რომლებიც პირდაპირ გარყვნილებასთან გაკავშირებენ. პირდაპირ დაკავშირებულები არიან მცნების დარღვევასთან, ღმერთის მცნების დარღვევასთან. ასე რომ აქ ორი აზრი არ არსებობს. ნახეთ რა წერია ესაიას ციგნის მეხუთე თავში, მეთვრამეტე მუხში. ვაი მათ, ვინც ამაოების ღვედებით იზიდავს უმართლობას და ცოდვას თითქოს და ურმის საბლებით. ნახეთ რა წერია. არსებობსო ამაოების ღვედები. ნახეთ თურმე არსებობს ღვედი, რომელიც გაწყვეტას ძალიან ძნელია. და ამ ღვედს ქვია ამაოების ღვედი. რა საინტერესოა, რატომ ქვია ამაოების ღვედი? და წერია, რომ აი ეს ამაოების ღვედი იზიდავს უმართლობას და ცოდვას, როგორც ურმის საბელი. ვერაფრით ვერ გამთავისუფლია ცოდვისგან. ვერაფრით ვერ მოვიშორე ეს ფიქრები. ერთი და იგივე შეცდომები მემართება. მართალია, იმიტომ რომ შენი გული და შენი ფიქრები არის დაკავშირებული ამაოებასთან. ამაოება კი პირდაპირ ღვედებით იზიდავს შენთან უმართლობას. იზიდავს შენთან ცოდვას. რამდენჯერ მithkwams? ყველაფერი დამოკიდებულია შენს შინაგან დამოკიდებულებაზე. შეიძლება ერთ ადამიანს უნდოდეს ფეხბურთელობა, იმიტომ რომ პოპულარობა უნდა, ადვილი ცხოვრება უნდა, გლამური მოწონს, მაგრამ მეორე იძახოდეს ღმერთო, მე ვიქნები ფეხბურთელი, თუ შენი ნება არის და თუ ოდესმე რაიმე წარმატებას მივახცევ. ასიათასობით ადამიანის თვალწინ ვიტყვი, რომ შენ ყველაზე მთავარი ხარ. რომ ფეხბურთი და ყველაფერი რაც გამაჩნია შენგან მაქვს და შენვე გიწვნე. იცით, დამოკიდებულება განსაზღვრავს. შენს გულში დამოკიდებულება განსაზღვრავს. თავისუფალი იქნები ცოდვისგან, თუ გამარჯვებული იქნები. შეძლებ შენი ფიქრების გაკონტროლებას, თუ ვერ შეძლებ. რატო ვლაპარაკობთ ამაზე, იცით მეგობრებო? იმიტომ რომ ბოროტი ვერ მოვა და ვერ დაგაზიანებს შენს ცხოვრებაში, თუ ჯერ ფიქრებში არ დაიკავა ადგილი.
ფიქრები არის მისთვის გასაღები. და ეს ფიქრები ხან მოტივებში გამოიხატება, ხან რაღაცა გულის სურვილებში გამოიხატება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ის უპირველეს ყოვლისა შენი შინაგანი კაცის გაკონტროლებას ცდილობს. კიდევ ერთი ადგილი მინდა წავიკითხო. ნახეთ, ნეემიას მე ნეემია წამოვიდა გადასახლებიდან იმისთვის, რომ იერუსალიმის კედლები აღადგინოს. მაგრამ იერუსალიმის კედლის აშენებას და აღდგენას ძალიან ბევრი მტერი გამოუჩნდა. თუმცა ნეემია და თავისი გუნდი გალავანს იერუსალიმისას აშენებენ და ვერავინ მათ ვერ ეკარება. ბევრი ვინმე ემუქრება, მაგრამ ხელს ვერავინ ვერ ადებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ გაუჭირდება ბოროც შეგეხოს თუ შენში მას რაიმე არ ეკუთვნის. იცით, იესო ქრისტე ამბობს, აი, ქვეყნიერების მთავარი მოდისო ჩემთან, მაგრამ ვის ახსოვს მეორე ნაწილი? დაო? მაგრამ მას ჩემში არაფერი ეკუთვნის. წარმოგიდგენიათ? ეშმაკი მიდის იესო ქრისტესთან, მაგრამ იესო ქრისტეში არაფერი ეკუთვნის მას. ხელმოსაჭიდი არაფერი აქვს. არ შეუძლია რაიმეზე უთხრას იესოს, რომ ჰეი, გახსოვს ეს რომ მოგეც, ის ჩემია და შენ გაქვს, დამიბრუნე. არ შეუძლია, მისადგომი არ აქვს. ჩვენ ამას კიდე შევეხებით. ნეემიას ვერ აჩერებენ ერთის სიტყვით, ვერანაირად ვერ გააჩერეს კედლის მშენებლობა და ნახეთ მეექვსე თავში მეცხრე მუხლიდან რა ხდება. ყველანი გვაშინებდნენ და ამბობდნენ, ხელები დაუსუსტებათ და საქმეს ვერ დაასრულებენო, მაგრამ ეს უბრალოდ ლაპარაკებია. ღმერთო, ახლა უფრო განმიმტკიცე ხელები. ამის შემდეგ შემაყიას დელაიას ძის, მეჰეტაბელის ძის სახლში შევედი, რომელიც სახლში იყო ჩაკეტილი და მითხრა. ღვთის სახლში წავიდეთ, ტაძარში და ჩავკეტოთ ტაძრის კარი, რადგან შენ მოსაკლავად მოდიან, ამაღამ მოვლენ შენ მოსაკლავად. და უთხარი, განა ჩემნაირი კაცი უნდა გაიქცეს. ანდა ისეთი როგორიც მე ვარ, სიცოცხლის გადასარჩენად ტაძარში უნდა შევიდეს, ამას ნეემია ეუბნება უკვე. არ შევალ მეთქი. მიხვდი რომ ღმერთის გამოგზავნილი არისო, ჩემ სინააღმდეგ, იმიტომ იწინასწარმეტყველა რომ ტობიასა და სამბლაც დაექირავებინათ. დაექირავეს იმისთვის რომ შემშინებოდა და ჩემი საქციელით ცოდვა ჩამედინა. ამით ისინი სახელს გამიტეხდნენ და ჩემს დასაგმობად გამოიყენებდნენ. წარმოგიდგენიათ? კაცი კედელს აშენებს მსახურებაშია, ვერაფრით ვერ გააჩერეს და რა დაგეგმეს? ეს ღმერთის კაცია. ღმერთის ჯერა, ღმერთის იმედი აქვს. ღმერთზე დებს მთელ თავის შესაძლებლობებს. ამიტომ რა გავაკეთოთ, იცი? მოდი ღმერთის სახელით დაველაპარაკოთ და ვუთხრათ რომ უნდა გაიქცეს და ტაძარში ჩაიკეტოს. ადგილი ნახეთ როგორია შერჩეული? უნდა შეშინდეს, თითქოს ღმერთს არ შეუძლია მისი ტაძრის გარეთ დაცვა. თითქოს ღმერთი არისო ის, ვინც ამდენი ხანი იცავდა და მტერს არაძლევდა იმის საშუალებას, რომ მიკარებოდა ნეემიას და მის გუნდს. არადა ნეემია, როდესაც მოდიოდა იქიდან, გზაზეც დაცული იყო. ამხელა ქონება, გამგებლებთან წერილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ნეემია ნახეთ რას ამბობს? მომიგზავნეს, რომ ფიქრი დამეშვა. ეჭვი შემპარვოდა და ამით ჩამედინა ცოდვა. ეფიქრა საკუთარი თავის გადარჩენაზე. იცით? ხანდახან საკუთარი თავის გადარჩენაზე ფიქრიც ამაოებაა. იმიტომ რომ დადგა მომენტი შეიძლება, როდესაც იესო ქრისტეს გულისთვის სიცოცხლე უნდა დათმო. სტეფანეს ცხოვრებაში ეს მოხდა. ეს ის დღე იყო, როდესაც სტეფანეს თავისი სიცოცხლე უნდა მოეტანა უფლისთვის. იმ დღეს რომ მეთქვა სტეფანეს, კი მაგრამ რატომ უნდა მოუკვდე? მოდი ახლა გავჩერდები. აქ სულ ერთი 200 კაცია. ახალგაზრდა ვარ ჯერ. წავალ. და რამდენი სოფელი და ქალაქია. 100,000 ადამიანს უკადაგებ. რატომ უნდა მოუკვდე დღეს? მოდი გავჩუმდები, ბოდიშს მოვიხდი, ქრისტეს არც კი უარყოფ და წავალ, მაგრამ ეს არისო ღმერთის ნება სტეფანესთვის.
იმიტომ რომ წმინდა წერილში გარკვევით წერია, ღმერთის ნების გარეშე თმის ერთი ბეწვიც კი არ დავარდება თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ თუ შენი ცხოვრება ეკუთნის ღმერთს და არა ამაოებას, ღმერთის გარეშე, მისი ნების გარეშე თითსაც ვერავინ დაგაკარებს. ამენ. ერთხელ იესო ქრისტესაც კი უთხრა ერთმა უგუნურმა მეფემ, როგორ მელაპარაკები? განა არიცი რომ მაქვს ხელმწიფება, შენი თავი გავაშოლტვინო და საერთოდ მოკლა. და იცით რა უპასუხა იესო ქრისტემ? მაღლიდან რომ არ მოქცემოდა ნება, ვერაფერს ვერ იზამდი. აი ამ წუთას შემიძლია მოუხმო 12 ლეგიონს და ქვაქვაზე აღარ დატოვოს, მაგრამ ახლა ასეთია ჩემი მამის ნება. და მე ვცხოვრობ იმისთვის, რომ აღვასრულო ჩემი მამის ნება და არა ის, რასაც ქვეყნიერება მთავაზობს და არის ამაოება. კიდევ უფრო მკაფიო განმარტება რო გავაკეთოთ ამაოების, იცით რა არის ამაოება? ყველაფერი, რაც ეწინააღმდეგება ღმერთის ნებას შენს ცხოვრებაში, არის ამაოება. ყველაფერი, რაც გინდა ღმერთის ნების საწინააღმდეგოდ შენ ცხოვრებაში, ღვედებით იზიდავს შენსკენ ცოდვას. ამიტომ მეორდება და მეორდება შენი პრობლემები, მეორდება და მეორდება შენი განსაცდელები, რომ როგორ მე ღმერთმა თავისი წყალობით შენი ყურადღება ამაოებიდან გადაიტანოს იმისკენ, რაც მას აქვს გამზადებული შენთვის. რა კარგი იყო წეღან, როდესაც დაგვისვეს კითხვა: იცისო რა გეგმა აქვსო ღმერთს მისი ცხოვრებისთვის? რა უნდა ღმერთს შენგან? იცი რა უნდა ღმერთს შენგან? ხანდახან დიდ ტკივილში გადიხარ, ძალიან გტკივა, დაქცინიან, გაფურთხებენ, ეკლის გვირგვინს გადგამენ, მაგრამ შენ იცი რომ ორი დღის შემდეგ შენი ზეციერი мама აღგადგენს. და ის რაც უნდა მოხდეს ორი დღის შემდეგ, გაძლევს ძალას რომ დღეს ღირსეულად გადაიტანო განსაცდელი. კიდევ ცოტაც, ძალიან ცოტაც და აღვასრულებ, ბოლომდე მივიყვან. იცით როგორი ძალის მომცემია, როდესაც იცი რომ ის რაც შენს ცხოვრებაში ხდება, ეს არის ღმერთის 100%-იანი გეგმა და ამის მხოლოდ ცოდნა უკვე ძალიან დიდ ძალას გაძლევს შენს ცხოვრებაში. მაგრამ იცი კი რა არის ღმერთის ნება შენს ცხოვრებაში? შეგიძლია თქვა რომ ის რასაც გავდივარ, ეს არის ნაწილი ღმერთის ხედვისა ჩემს ცხოვრებაში. რა კარგია, როდესაც ადამიანს ყოფნის თავმდაბლობა და რაშიც არ უნდა გადიოდეს, შეუძლია თქვა უფალო: მადლობა შენ, ძალიან მткиვა, მაგრამ რადგან შენ გადაწყვიტე რომ ამაში გავიარო, ესე იგი ასეთია შენი ნება ჩემს მიმართ. ამიტომ ამიხილე თვალები და შემაძლებინე ყველაფერი შევაფასო ისე, როგორც შენ აფასებ. რატო მომივიდა უთანხმოება ამ ადამიანთან? რატო დავკარგე ეს სამსახური? რატომ დავკარგე საყვარელი ადამიანი? რატომ შემემთხვა ეს? რატომ ვიტკინე ეს? რატომ შემოვიდა ეს ავადმყოფობა ჩემს ცხოვრებაში? ყველაფერს აქვს ახსნა, იმიტომ რომ შემთხვევით ამ სამყაროში არაფერი ხდება. ამენ. რა კარგია, როდესაც შეგიძლია გული მოიდრიკო და უთხრა უფალს: უფალო, ვიცი რომ შენ შემთხვევით არაფერს უშვებ ჩემს ცხოვრებაში, მინდა რომ მაფხიზლო. იცით ეშმაკი, როდესაც მოდის, ის ყოველთვის ცდილობს ხოლმე რომ გარემოებები გამოიყენოს ჩვენი ფიქრების და ჩვენი გრძნობების გასაკონტროლებლად. თვითონ იესო ქრისტესთანაც კი ასე მივიდა ბოროტი. და ნახეთ რა დროს მივიდა. როდესაც ის მარხულობდა. როდესაც ის მარტო იყო. დაძაბუნებული, იმიტომ რომ 40-დღიანი მარხვა ადვილი არ არის. აქ არ არის შენი დედიკო, რომელიც გაგახსენებს რა ზებუნებრივად ჩაისახე.
აქ არ არის სიმონი, რომელიც იტყვის, რომ უფალმა დამიმოწმა, რომ შენ ხარ ისრაელის მხსნელი, მესია. მარტო ხარ. ქვებთან, ღამეც სივა, საჭმელი არ გაქვს და ამ დროს მოდის ეშმაკი და გეუბნება. ნახე როგორ ხშია. თუ ღმერთის ძე ხარ, თუ მართლა ის ხარ, რის გამოც აქ გამოხვედი? არ შეგიძლია, რომ ამ ქვებს უთხრა და გადაიქცნენ პურებად. ნახეთ ის რაზე ამახვილებს ყურადღებას, ის ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ იესო შია. და ის გრძნობა, რომელიც შიგნით აქვს იესოს, აი აქ სადღაც კუჩთან, უნდა რომ გამოიყენოს იმისთვის, რომ გააკონტროლოს იესოს ქმედებები, მაგრამ ჯერ ფიქრებიდან იწყებს. გამოწვევას უკეთებს, თუ ღმერთის ძე ხარ, უთხარი ამ ქვებს, რომ გადაიქცეს პურებად. მაგრამ იესო ქრისტე ნახეთ რას ამბობს. ის ფიქრებშივე ბლოკავს მას და ეუბნება. მარტო ამ პურით ვერ იცოცხლებს კაცი. შეიძლება ეს პური შევჭამო და ფიზიკურად გავიადვილო ცხოვრება, მაგრამ მე ხომ მარტო ფიზიკური ადამიანი არ ვარ, მე ხომ სულიერი ადამიანიც ვარ. ადამიანს თუ რეალურად უნდა სიცოცხლე, ის უნდა იკვებებოდეს ღმერთის ბაგიდან მომდინარე სიტყვებით. ამენ. მაგრამ ამით არ დამთავრებულა ეშმაკის მცდელობები. ის ახლა სხვა რაღაცას თავაზობს და ეს სხვა რაღაცაც იყო სხვა მცდელობა იესოს შინაგანი ბუნებისგან.